საღამო მშვიდობისა. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტაროს არხზე. და მინდა დღეს შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის კონკრეტული ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა? პირველი ვარიანტისთვის, ორ ვარიანტად გავშლი. რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა? მოდით ასე გავაკეთოთ. პირველი სიტუაცია და მეორე სიტუაცია. რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა? ანდა მოდით ჯერ ასე, ჯერ სიტუაციას როგორ ხედავს? როგორ ხედავს სიტუაციას ტარო? ჯერ ეს ვნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის სიტუაცია. შიშით გეხართ თქვენ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ნუ შიში როგორ ახლა? ნაბიჯის გადადგმა გინდათ, რაღაცა გინდათ გაბედოთ, მაგრამ ვერ ბედავთ. იმიტომ რომ რაღაცის გერიდებათ, რაღაცისთვის უკან იხევთ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს თქვენი საქმე, თქვენია, თქვენ გეკუთვნით, გესმით? თითქოს ნახევარზე მეტი უკვე გაკეთებული გაქვთ ამ საქმეში და რატო იხევთ უკან? მაგრამ ეს არის ჩემი ვარაუდით და ამ ინფორმაციის მიხედვით, ეს არის, იცით რა, რაღაც აი წარსულის შიში მოყვება, თითქოს რაღაცა დაკომპლექსებული ხართ. თითქოს რაღაც ანალოგიური სიტუაცია ქონიათ უკვე და მაშინ ძალიან ცუდად დამთავრებულა ის. მაგრამ ეხლა არის სხვა სიტუაცია. ეხლა თითქმის უკვე შესრულებულია, გესმით? ეს ნახევარზე მეტი, ეს მიზანი თქვენი მიღწეულია უკვე. მაგრამ თქვენ ნაბიჯის გადადგმა, ხო, ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ, გესმით? თქვენს ხელშია, გესმით, ეს საქმე. თქვენს ხელში, თქვენა წარმოებთ, თქვენია ეს. მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა. აქეთ იყოს გასვლა, აქეთ იყოს დარჩენა. სიტუაციაში დარჩენა. ეხლა რა სიტუაციაზედაც არის საუბარი, ეს უკვე თქვენ იცით. ესე იგი, გასვლა და დარჩენა. რას მოგიტანთ გასვლა? გასვლა, რას მოგიტანთ? ეხლა რაც შეეხება აი ამას, მე არ ვიცი თქვენ ვინ გირჩევთ, რომ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. სავარაუდოდ უფრო თქვენები, ოჯახის წევრები ან კეთილის მსურველები, რომლებიც ცოტა იყოს წინ ვერ იყურებიან. ეს არის თქვენი სიტუაცია. თქვენ რომ გახვიდეთ, თქვენ აქედან გამოხვალთ დამარცხებული, იმიტომ რომ აი ამ თქვენმა ახლობლებმა, ხო, ეს თქვენი ახლობლები გეუბნებიან, რომ გამოდი ამ სიტუაციიდან, გესმით? გამოდი ამ სიტუაციიდან, მაგრამ თქვენ დაკარგავთ აი ამ გამარჯვებას, რაც გელოდებათ თქვენ, გესმით? აი ამ სიტუაციაში, ანუ მემხედველობაში მაქ მიღწევას, თქვენი მიზნის მიღწევას. კარგით, მაშინ აი ახლა მარჯვენა მხარე არის სიტუაციაში დარჩენა, ხო? აბა ვნახოთ, სიტუაციაში დარჩენა. სიტუაციაში დარჩენა, რას მოგიტანთ? სიტუაციაში დარჩენა, ჩემო კარგო, აი აქ ჩანს ესეთი რაღაცა. სიტუაციაში და ცოტა რაღაც გართულებულია თითქოს საქმე ვიღაცა მამაკაცის მხრიდან. მართალია, თქვენ გაქვთ რაღაცის შიში და ეს არ არის უსაფუძლო შიში. თქვენ გაქვთ რაღაცა სიტუაციის არევის, თითქოს არასტაბილური სიტუაცია. თითქოს გრძნობთ, რომ რაღაცა უნდა აირიოს, რაღაც თითქოს გარდაოვალია, რომ ამ სიტუაციიდან გახვიდეთ. აი რაღაც შეიძლება აი ამასაც ფიქრობთ, რაღაცა ესე. მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიტუაციაში დარჩენა თქვენთვის ცოტა პრობლემების მომტანი იქნება. კარგით, მოდით ვნახოთ აბა საბოლოოდ ამ სიტუაციაში, ამ სიტუაციის აი თქვენს ხელში
თქვენ ინტერესებით წარმართვის პერსპექტივა ამ სიტუაციის. Ამ სიტუაციის თქვენი ინტერესების მიხედვით წარმართვა. აი, ნახეთ. მართალია, რაღაცა დაბრკოლება არის ნამდვილად. ვიღაცა შეიძლება მამაკაცის მხრიდან იყოს. ან შეიძლება რაღაცა სიტუაცია გიშლიდეთ ხელს თვითონ. სიტუაცია გიშლით ხელს, გესმით? იცით რა, როგორ რაღაცა თითქოს ემიგრაციაში ხართ, ან ემიგრაციაში მიდიხართ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია თითქოს და აი ეს სიტუაცია გიშლით ხელს თქვენ. მაგრამ კიდევ გეუბნებით, თქვენი დარჩენა, თქვენი აი მიღწევა, აი აქ თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა ჩანს. და ჩანს აი აქ თქვენი გამარჯვება. კი ბატონო, აი ასეა. მოდით ვნახოთ თქვენი კმაყოფილება ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ, როგორი კმაყოფილი გამოდიხართ. თქვენ ხართ ზედმიწევნით პატიოსანი ადამიანი, კეთილსინდისიერი ადამიანი და რაღაც გახარებთ ეს სიტუაცია. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ნაადრევი არ იყოს რაღაც სიხარული, ნაადრევი, თუმცა მიღწევა ჩანს. აი აქ თქვენი დასახული მიზნის. რამდენად თქვენია ეს ჩანაფიქრი. ამ ჩანაფიქრს მოყვება კიდე რაღაცა პრობლემები მოყვება, რაღაცა გარცირთულეები მოყვება, იცით? რომ თლათ ესე არ არის. ეს ძალიან შორს წაგუყვანს, მე მგონი. რაღაც აი ისეთ ინფორმაციას კითხულობს. მოდით, რასთან დაკავშირებით არის ეს? აბა ვნახოთ ეს სიტუაცია. აი თქვენი ფიქრი ჩანს, თქვენი დაფიქრებული სიტუაცია ჩანს, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თუ როგორ მოიქცეთ, რა გააკეთოთ, რანაირად მიაღწიოთ იმ თქვენ ჩანაფიქრს. თუმცა კიდევ გეუბნებით, რომ თქვენ ჩანაფიქრს აღწევთ. აქაც, აი აქაც თქვენი ფიქრები ჩანს. რაღაცა არის, რაღაცა პრობლემა, მოკლედ, რაღაცა არის, არ ვიცი მე თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული. არ ვიცი მე თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული, მაგრამ თითქოს აი ემიგრაციიდან გეგმავთ თქვენ რაღაცას აქ საქართველოში. რაღაც აი ესეთი სიტუაციაა, გესმით? მიღწევით, აღწევთ აი ამ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება, ხო, აი აქ უკვე აქ არის პრობლემა მამაკაცთან და რაღაცა სიტუაციასთან დაკავშირებით. როგორ მოევლება აი ამ პრობლემას? აბა ვნახოთ, როგორ მოევლება ამ პრობლემას, იმიტომ რომ ხმლები ამოდის ბევრი. როგორ მოევლება ამ პრობლემას? იცის, სიყვარულით და ურთიერთგაგებით ყველაფერს მოევლება და დიალოგის გზით. აი ნახეთ, ჩემო კარგო, ჩანხართ თქვენ გამარჯვებული. აი წარმატება, რაღაცა მატერიალური წარმატება, ნაყოფიერება. მართალია, რაღაცას რასაც მიაღწევთ, ის ცოტა ხანს რაღაცა გაჩერდება და თითქოს რაღაცა ისეთი შიში შეგიპყრობთ, რომ ვაი, საითწავა ეს შემი წარმატება, ხომ არ დაუმარცხდები, ან რა მოხდება? იმიტომ რომ წინ გინდათ რომ წახვიდეთ, ხო? გინდათ რომ თქვენი ჩანაფიქრი ბოლომდე მიიყვანოთ, რაც ჩანს აი აქ. და ვნახოთ თქვენს ჩანაფიქრში როგორ ჩანხართ. აი თქვენს ჩანაფიქრში ჩანხართ აი ასე, გამარჯვებული. ასე რომ, ესე იგი, ბევრი დაბრკოლებების მიუხედავად, აქ სიტუაციური დაბრკოლება, იქ პიროვნება, იქ ემიგრაცია, იქ ფიქრები, რაღაცები ჩანს აი აქ, მაგრამ საბოლოოდ ჩანს თქვენი გამარჯვება, თქვენი კმაყოფილება და თქვენი გამარჯვება. აი ეს იყო პირველი ვარიანტი და ვისაუბრეთ ამ ასეთ თემაზე, რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტსაც შევხედოთ.
მეორე ვარიანტი. Раз მოგიტან ამ სიტუაციიდან გასვლა ან დარჩენა. Модით ჯერ ვნახოთ როგორ გხედავთ თქვენ მეორე ვარიანტს. მეორე ვარიანტელებს როგორ გხედავთ ამ სიტუაციაში. როგორ გხედავთ ამ სიტუაციაში კმაყოფილება, ბედნიერება. Материалური კმაყოფილება მენტალურ დონეზე და ყველანაირად. Ნახოთ აბა, ესე იგი, ეხლა მარცხნივ მოდით იყოს გასვლა. Да марджни виqos дарчена ситуацияში дарчена. Раз მოგიტანთ გასვლა. Გასვლა, გასვლა იქნება სულელური ნაბიჯი. გასვლა იქნება სულელური ნაბიჯი და შანსის ხელიდან გაშვება. და დარჩენა ერთი წამით დარჩენა. ესე იგი, ნახეთ რა ხდება ახლა. Ак ჩანს რომ გასვლა არ გაძლევთ თქვენ ხეირს, მაგრამ დარჩენა, დარჩენაც რომ ოცნებებშია, ოცნებებში იმყოფებით თქვენ რაღაც და ეს ოცნებები არ გინდათ. გადადით ქმედებაზე, იმიტომ რომ აქ თქვენ ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, როგორც პირველ ვარიანტში. გამოჩნდა რაღაც არის სიტუაცია, სადაც ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ, რაღაც გაუბედავად ხართ. აი რაღაცას ფიქრობთ, მე მგონი ეს უფრო პირად საკითხებს ეხება მეორე ვარიანტს. მეორე ვარიანტისთვის ეს არის უფრო პირადი რაღაცა ის, იმიტომ რომ ემოციები წამოვიდა, აქაც ემოციები, ფიქრები, სულიერი სულთან დაკავშირებული. ესე იგი, დარჩენასთან დაკავშირებით. თქვენ ფიქრობთ, რომ დავრჩე ამ სიტუაციაში, ხო, რა ხეირი მე? მაინც ხომ არაფერი არ არის ისე, როგორც მე მინდა. მოდით ვნახოთ, აბა რა ხეირი იქნება დარჩენის შემთხვევაში. ამ სიტუაციაში დარჩენის შემთხვევაში. აი, ნახეთ, აქაც კიდევ ემოციები ჩანს. ემოცი თქვენი კმაყოფილება ჩანს, რატომაც არა ღირს ნამდვილად დარჩენა, ღირს. აი, ნახეთ, თანაც იცით როგორი სიტუაცია, რომ განვითარებადი, ტრანსფორმაციას განიცდის. ეს ერთგვარი ალქიმიაც არის, იცით, როგორც აი სიტუაცია თქვენთან მიმართებაში რაღაც აი ძალიან ჰარმონიზაცია ხდება. ჰარმონიულად ერწყმით თქვენ ამ ურთიერთობას, სიტუაციას. Ну თუ პიროვნებაზეა საუბარი, მაშინ პიროვნება იყოს. იმიტომ რომ ორი სული, ხო? ორი ადამიანის ემოციური სამყარო ერთმანეთს აი უცვლიან გრძნობებს. და ეს ერწყმის მათი ეს გრძნობები, მათი სული, მათი აზრი, გესმით? აი ასეთი რაღაც აი ესეთი შერწყმა ხდება, თანაც ნახეთ ვითარდება ეს განვითარებადი ურთიერთობა ეს და მიდის გამარჯვებამდე. აბა ვნახოთ პერსპექტივა. მე ეს არის ურთიერთობასთან დაკავშირებთ. პერსპექტივა მეორე ვარიანტელებისთვის არის აი აქ, აი ასეთი ძალიან კარგი პერსპექტივა ჩანს. ეს ერთის მხრივ არის ოჯახის შექმნა, მეორის მხრივ არის უძრავი ქონება, მესამე მნიშვნელობაც არის, ეს არის მემკვიდრეობით რაღაც დიდი ქონების გადმოსვლა თქვენს ხელში. მოკლედ აი ასეთი კარგი რაღაც პასუხი ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი, რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან? გასვლა ან დარჩენა? გასვლა, კიდევ რეზიუმის სახით გეუბნებით, გასვლა. გასვლაც არ გინდათ გასვლა, იმიტომ რომ გრძნობთ თქვენი ეს სიტუაცია. დარჩენას რაც შეეხება? დარჩენა არის მტკივნეული, სულიერად მტკივნეული, იმიტომ რომ რაღაცა სირთულეებთან არის დაკავშირებული. ისე არ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ გონიათ, რომ რაღაცა დასრულდა ურთიერთობა, მაგრამ თქვენს მიღმა რომ მოტრიალდეთ, დაინახავთ, რომ არ არის ეს დასრულებული, გესმით? რომ თქვენ სდებით. შემდეგ თქვენი კმაყოფილება ჩანს, აი აგერ. მე უკვე განვითარება ჩანს ამ ურთიერთობის, გესმით? ამიტომ რისი თქმა მინდა ახლა? არაჩქარდეთ გადაწყვეტილებების მიღებაში, არაჩქარდეთ. აი ესე დინჯად გადადგით ნაბიჯები. სიტუაციიდან გასვლას არ გირჩევთ, უფრო დარჩით. დარჩით ამ სიტუაციაში,
იმიტომ რომ პერსპექტივაში არის თქვენი გაბედნიერება, ჩემო კარგო. ეს იყო მეორე ვარიანტისთვის, აი ესეთი მშვენიერი პასუხი. ასე რომ გაიშალა, ესე იგი ორ ვარიანტად გაიშალა ტარო რაიდერი, რას მოგიტანთ ამ სიტუაციიდან: გასვლა ან დარჩენა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა: 599577343. დამირეკეთ და მემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. ასე დამგვარად გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.